როგორ დანდები? კარგად, პატონთან. იე. დიდი მადლობა უნდა გითხრენ. ოთხ შაფასულ ჩაატარეთ რუსთავოზე დებატები. ვისაუბრებ ყველაფერზე, რაც თქვენ გაინტერესებს. ჩვენს პროგრამაზე, ცხედვაზე, სიმაზეს თუ როგორ ვემზადებით ამარჩევნებისთვის, როგორია მზაობა, როგორ დავიცავთ ხმებს, როგორ გავუკლავდებით იმ ჯორებს, რაც ყოველდღიურად მოედინება სხვადასხვა მედია საშუალებებიდან კოალიციის თაობაზე. მაგრამ მანამდე ტრადიციულად მინდა ვიკითხო ასეთი რამ. დღეს აქ თუ გესწრება ვინმე, ვინც თვლის, რომ საქართველოში ხელისუფლება არ არის შესაძლებელი. Da unda da avtovot iz halkı biz dres perisi okudabaşı. Zalyan kod tu aseti dande bit binme, bol zandit bir ölekşi mindar o tkuen mokset sitva, da tkuen mok ismin o tsana mevisa uvrem koaliciyiz gekmevze da hedvet. Ütok şirat laparak ve namazero boyalısı, Norvegiya ze uketesi, skolle bir bakla, Germaniya ze uketesi, sağlat popu evi de ase şemde. Visat bu evi namaz. Გონიათ მარკო თვითონ დაიარებიან გერმანიაში და შვეიცარიაში და ჩვენ არ ვიცით სინამდვილეში როგორაა მოწყობილი საქმე. რომელ გერმანიაში და შვეიცარიაშია ის მდგომარეობა, რომ როდესაც პურის ფასი, ხორცის ფასი, ელემენტარული საკვები პროდუქტების ფასი მართლა შვეიცარიის დონეზეა და ხელფასი 20-ჯერ ნაკლებია, პენსია 50-ჯერ ნაკლებია. ეს ამბები არ შეიძლება ეპატიოს არც ერთ ხელისუფლებას, არც დღევანდელს და თუ მომავალი თუნდაც ამის მეათეს ჩაიდენს, არც იმას არ უნდა ეპატიოს. ეს უნდა იყოს სტანდარტი, ეს უნდა იყოს ნორმალური წესი ქვეყანაში. მე კმაყოფილი ვარ დავით ოსუფაშვილის და ქართული ოცნების ჯერა მაგათი, რომ ნამდვილად გაიმარჯვება და ნამდვილად ნორმალური ცხოვრება მოვა საქართველოში. საერთოდ ყოველთვის მე ვაფასებ შეხვედრას შინაარსიდან გამომდინარე და შედეგიდან გამომდინარე. Da შედეგი უკვე ჩანს სახეზეთ, რომ როგორი ხალხმრავლობა თქვენ შედავთ ამას. Რაც სხვა პარტიების, ესე იგი, შეხვედრების დროს არ იგრძნობა საერთოდ. Მე აღფრთოვანებული ვარ ხალხის, ესე იგი, პროგრამის ცოდნით საერთოდ. Და ხალხმა შესანიშნავად იცის, რომელმა პარტიამ რა პროგრამა წარმოადგინა. აი ეს განათლება ძალიან ბევრს გააკეთებს იმისათვის, რომ სწორი გადაწყვეტილება იქნას ხალხის მიერ მიღებული. ხალხი არის არა გაბრაზებული, არამედ გახარებული. რაღაცა არა დაბოღმილი, არამედ პირიქით, ენთუზიაზმით. ეს იმის შედეგია, რომ დღევანდელ ვითარებაში არამხოლოდ ის არის გააზრებული, რომ დღევანდელი ხელისუფლება არ ვარგა და არ მოგწონს. ის დიდი ხანია როგორც ჩანს არ ვარგოდა და არ მოგწონდა. მაგრამ გაჩნდა ძალა, გამოჩნდა ძალა, გამოჩნდა ლიდერი, რომელიც მოგწონს. და ეს უკვე არის იმ იმედის საფუძველი და ენთუზიაზმის საფუძველი. ეს არის იმის საფუძველი, რომ გაბრაზებულები კი არ ვართ და არ ვიცით რა გავაკეთოთ სიმწრისგან. მაგრამ ზუსტად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ.